საქართველოს პრემიერ-მინისტრი მოსამართლეებს შეხვდა. შეხვედრის დასრულების შემდეგ ირაკლი ღარიბაშვილმა სასამართლოს სრული მხარდაჭერა გამოუცხადა და განაცხადა, რომ გარკვეული ზეწოლის შესახებ მიიღო ინფორმაცია. როგორც იგი აცხადებს, რაც მოისმინა, იყო შემაშფოთებელი. ღარიბაშვილის თქმით, ქართული სასამართლო ერთ-ერთი სამაგალითოა ევროკავშირში და მასში ჩარევა მიუღებელია. მოსამართლეებთან შეხვედრა უზენაეს სასამართლოში დახურულ კარს მიღმა გაიმართა. აუდიენცია ამერიკის შეერთებული შტატების მიერ 4 მოსამართლის დასანქცირების საკითხს უკავშირდებოდა. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრმა დიმიტრი გრიტიშვილმა განცხადებით მიმართა პრემიერ-მინისტრს და მასთან შეხვედრა მოითხოვა. მან თქვა, რომ ღარიბაშვილთან ამერიკის მხრიდან მოსამართლეებზე ზეწოლის შესახებ სურდა საუბარი. რა თქმა უნდა, მიუღებელია ყოველგვარი ჩარევა ან რაიმე გავლენის მოხდენა მოსამართლეებზე. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი ჩემთვის, ჩვენთვის ყველასთვის, მით უმეტეს სუვერენული ქვეყნის სუვერენულ სასამართლოზე და მოსამართლეებზე. თქო უნდა მიუღებელია და არ შეიძლება დავუშვათ სუვერენული ქვეყნის სუვერენულ სასამართლოში ნებისმიერი ჩარევა. იქნება ეს შიდა ჩარევა, მთავრობის მხრიდან თუ სხვა ნებისმიერ სხვა შტოს მხრიდან ჩარევა.